გამარჯობათ, მე მოგესალმებით ნიკა გამერი. ახლა ჩვენ უნდა ვითამაშოთ Wipeout. როგორც ჩვეულებრივად შერეგლები. ესე სასაცილო სახელიც აქვს და თავად თამაშიც ისეთი არის. გირჩევთ სინჯოთ რათა ძალიან მაგარია. სამ დღეზე ჰაკა იღე ერთ კვირაზე 100,000 დოლარიო და მეტყვიანო. მეგობარმა მეგობრებს აგზავნიოთ ბიჭმა. ოღონდ მთავარი არის რა აზრია, კაცი, ჩემ და მეგობართან გაჩერდება. სისწრაფე. რა უნდა აქ ყველაფერს მაგას? მე ვუთხარ. და არა, მაგას სხვა ძე ეხება, ყველაფერს ხომ არ გეტყვიან ჩემი. ისინი აუ თან უნდა ექცეს. კიდევ კარგი რომ მაგ მე არ მოვანაწილე. თორემ ნახევრად მკვდარი ვიქნებოდი. გაიცა თურქეთი და გადაფრინდება ბაქოში. ისე ეს რო სინამდვილე. სინამდვილეში არის ეს თამაში, მაგრამ ხალი მოკლა ეგონა და ასე არ არის რა, ასე არ ასკდებიან რა ადამიანები. თურქეთში რა გაახლა? ნელა, აუ მე როგორი ხმა ქონდა. გადარჩა მალე ქალი. ისე ამას თავადაც აქვს, ესე იგი რა ქვია, გადახვევის მაგალითად აი ეს ტიპი, ანუ შეგიძლია გამოტოვო ეს. აი გაჩვენებთ ახლა რო ჩავარდებ. აი. აი მეორდება ეს ყველაფერი თუ როგორ ჩავარდი წყალში. ხო და მაგის გამოტოვება შეგეძლია. სკიპი აწერია თავად იქვე რა. არა გაჩერდი. აუ. ოღონდ მთავარი არის დროც არის იქ და არ უნდა დაგვავიწყდეს რა თქმა უნდა. და ბეწვზე გადავრჩი. აქ როგორც ტელევიზორში გადიოდა შერეგლები, ისევე სამი ეტაპი არის. ეკა მოდი ჭამე. ნელა. აქ ამის მუღამი ის არის, რომ როდესაც იქცევი მაგ დროს ადგომა გიჩემს, რომ და ეგ არის სასაცილო, ზოგჯერ მაგალითად ჩამოკიდული რჩები. აი ასე ოღონდ თავი ქვემოთ პირიქით. არა, ჩავარდი. ახლა გავა. დაველოდოთ. წავიდა, ჰოპ, კიდე. ესე საკაიფო თამაშია ძალიან. დამიჯერეთ მოგეწონებათ. ნელა, ვა, ნელა, ნელა, გადამაგდო რა მაინც. ადი, ძლივს. ია. ჯერონიმო, მო, ვა! ჯერონიმო. მაგრამ არა, არ გამოვიდა. წავიდა, ჰოპ. გადახდი, იეს! კარგი არის. აა, მაგ რატო წავიქეცი თვითონ? ახ. ნელა. ჰოპა. კიდე ჰოპა. და ფინალი. ბოლო ტურია მე მგონი რა ახლა. დავიწყეთ. ნაღდი მასტერ, მისტერ მასტერობა და აუჩ. ისე ამის გადმოწერა ჩემი აზრით მხოლოდ ეგ ვინც სერიოზულიად რაღაცნაირად დაბღვერილები არიან. ბოდიში ახლა ვინც ახლა ამ ვიდეოს უყურებს და ამ სიტყვაზე გაფრაზდებით ბოდიში ჩემგან. რადგან ჩემი ბრალი არის, რადგან ეს სიტყვა თავად მე ვთქვი ახლა და ამიტომ თორე ისე ასეთი სერიოზულები ვინებიც არიან, მათთვის არ მგონია რომ ეგ ესე იყოს მათ. უფრო ისეთ განსხვავებულად მიღებენ, არ ვიცი, უკვე მხიარულები არიან. ყველა ამის ყველაფერი თითქმის უფრო მხიარულად და ისინი იღებენ. და ეს მასში კარგი არის. ამიტომ ამას კიდევ აქვს მაგალითად ფულებს აგროვებ, მაგრამ აქ როდესაც მოიგებ collect price დააწევები, გაგიორმაგდება შენი ფული რა მოპოვებული. ამას აქვს კიდევ აქ შეგიძლია მაგალითად შეცვალო კონტროლი, მაგალითად თუ გინდა რომ მარჯვნიდან. და კიდევ შეგიძლია ის გაჩართო და გამართო. და ჩემს სხვადასხვა, ანუ შემდეგ ვიდეოებსაც უყურეთ. თხოვნა მაქვს რომ უყურეთ. თუ ეს ვიდეო მოგეწონათ დაალაიქეთ და თუ არა დაადისლაიქეთ..